Yo, I ain't here for the money, I ain't here for the fame. Though it might be nice to own a jet plane, I'ma do it all for you. Come along and see it's true, but the world is pretty cold. Მოგესალმებით, მეგობრებო. Ალბათ, ვინც იცით უკვე გიტარაზე დაკვრა, კარგად გემახსოვრება თუ როგორ წვალობდით F აკორდის აღებისას, ხოლო ვინც არ იცით და ეხლა სწავლობთ, ალბათ თქვენც იგივე პრობლემას წააწყდით, რომ ძალიან გიჭირთ F აკორდის აღება. Და ეს კიდევ ხელს უშლის იმას, რომ ვეღარ მღერით ცნობილ სიმღერებს და ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ, ხო? პირველ რიგში ნახეთ, განახეთ, ეს არის F აკორდი, როგორც უკვე ვიცით. Პირველი ლადი დაკეტილია პირველი თითით, ხოლო როგორც აქ E აკორდი გვაქვს აღებული, მი მაჟორი, ესე გადმოსრიალდება და დაიმატება პირველი თითით. გარკვეულ სიმღერებში შეგვიძლია ჩავანაცვლოთ F აკორდი D-ით, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყველა სიმღერაში არ ხდება. თუმცა, როდესაც სმენა გაქვთ გარკვეულ სიმღერაში, თუ არის F, მოსინჯეთ D-ი და შეიძლება გამოგადგეთ. ზუსტ ტონალობას ვერ მოგცემთ, რა თქმა უნდა, თუმცა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. შემდეგი, როგორ შეგვიძლია აღება, მოდი ნახეთ. Პირველი თითით კეტავთ პირველ ლადში, პირველ ორ სიმს, აი ამ ორ სიმს. კარგად ჩანს. მეორე თითს და შემდგომ უყურეთ, როგორც E აკორდია ასე აღებული. იგივე რამე ხდება, ოღონდ აი ამ სამი თითით. ეს თითი გადის თამაშიდან. გადმოდის ასე, მეორე ლადიდან იწყება და პირველ თითს ვიყენებთ იმაში, რომ დავკეტოთ პირველი ორი სიმი პირველ ლადში. აი ასე. შეგეძლიათ? Da, am შემთხვევაში არ ვიყენებთ მეექვსე სიმს, ვუკრავთ მხოლოდ მეხუთე სიმიდან. Შემდეგი ვარიანტი, როგორც შეგვიძლია ავიღოთ, ეს არის ისევ კეტავთ პირველ ორ სიმს. პირველ ორ სიმს კეტავთ. Და ნახეთ, მეორე თითი, მეორე ლადში არის მესამე სიმზე. მესამე თითი მესამე ლადში არის მეოთხე სიმზე. Და ვუკრავთ მეოთხე სიმიდან. მეხუთე და მეექვსეს არ ვეხებით. Და ბოლო გზა, ესე რომ ვთქვათ, ეს არის შემდეგი, რომ არ შევეხოთ პირველ სიმს, მეექვსესა და მეხუთეს. დავადოთ მხოლოდ მეორეზე, მესამეზე და მეოთხეზე, აი ასე. არ გეგონოთ ეს C აკორდი, არ გეგონოთ, თითო-თითოთი დავლა არის, აი ეს, ნახეთ, მეორეზე, მესამეზე და მეოთხეზე. აი ასე. Და ვიყენებთ მხოლოდ მეოთხე, მესამესა და მეორე სიმს. აი მაგალითად. აბხაზეთიდან ვიყავნაშა. თუმცა ამ სიმღერაში შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე C აკორდი, რადგან F თუ გაგიჭირდებათ, გამოიყენეთ C აკორდი. კარგით, ეხლა მოდით უცბად განვიხილოთ G აკორდი, სოლ მაჟორი. ამ შემთხვევაშიც ძალიან ბევრს უჭირს ამ აკორდის აღება. შეუძლიათ დაადონ მხოლოდ ნეკა თითი, მეოთხე თითი და დაუკრათ მეხუთე სიმიდან. ნახეთ, მეხუთე სიმიდან. ანუ გვასწავლიან, რომ აი ესე. ესე ავიღოთო, თუმცა შეგიძლიათ გაამარტიოთ. რა თქმა უნდა, იგივე ჟღერადობას არ მოგცემს, თუმცა მიახლოებული იქნება. შეგვიძლია მარტო ერთი თითი დავადოთ და მეხუთე სიმიდან დავუკრათ, აი ასე. შეგვიძლია ასევე დავადოთ მხოლოდ შუა თითი ან მესამე თითი, რომელიც მოგიხერხდებათ, აი ასე. და ჩამოუშვათ მეორე სიმამდე. პირველ სიმს არ შევეხოთ. აი მაგალითად. სადღაც შორს ისე ლამაზად თოვს ზის ხივებს
რომელსაც შეპარვიათ სევდა. ხედავთ, ან სისხლებსაც შეპარვიათ სევდა. ან ვიყენებ მხოლოდ მეორემდე. ასევე შეგვიძლია გამოვკრათ მეექვსეს, მესამესა და მეორე სიმს. ნახეთ. სადღაც შორს F აკორდი ესე გავაკეთოთ. სადღაც შორს ისევ ლამაზათოს. მზის ხივებსაც ნახეთ მეექვსე, მესამესა და მეორეს გამოვკარი. მზის ხივებსაც შეპარვიათ სევდა და აემი. ან სადღაც შორს ისევ ლამაზათოს. მზის ხივებსაც შეპარვიათ სევდა. მოკლედ ეს ვიდეო ამაზე იყო. იმედია დაგეხმარებათ, რომელიმე გზა რომ აიღოთ F აკორდი და ასევე G აკორდი. გთხოვთ მოისმინოთ ვიდეო. თუ გინდათ რომ ესეთი პატარ-პატარა რჩევები ჩავწერო და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.